întreb și Dobisa, megobrelo? Mogesa. Nada una deve, nada una deve. Hai de Mihail Marga, da una deve. Ciki tot ia. Na elit, na cel. Ori cați da gaveli, da. Cam da. Ori retrospectiva e. Gamarga. Jogora. Modi. Gamarga. Ha? Ar ჩვენ კარგად ვართ, კარგად დაიწყო ჩვენი შუადღე. ჩვენს გადასარევად, როგორც ყოველთვის, კარგად, პოზიტიურად დაიწყეთ შუადღე და ამაში დაგვეხმარნენ ბიჭები. კი. Mă mi-harieru, pirueli și madgenloba, arari, se mi-tot, sa e tot vegar da uite, o da. Zaurul e marul. Schmidmet niro, arari. Schmidmet niro, roar hart, magram, vinț hart, o da zalian mi-hoar. Tu îmi sa clala periorie, ta se ipsos da aici, cum e gobro, bitro, meri, ce-i tvili surubas? Da, ai. Agigde, agigde, da, da. Da, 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 tvili surubas, da, meri, sa catolos gasta, da, rogurți, upe mi-hutit, da, tu ver mi-hutit, un zaure bieri, îndreș, ce nu-i stumbre, da. Eu am văzut pe cei doi, iar eu sunt cu o tachetă, ce nu e nimic? Rogor, ca cum ar fi să-i spui? Așa e gășind, da, da, da. Ameri, ugam, scoară, ce obi, ca să-și uhol. Ara, ușe, ara, ușe, ușe. Deci, sada mi-a nebit, i-hulen daria, nu-mi lebit, martla, i-meșe mizile, otcoară, ar se bobe, ho, jupe, bi, ar se bobe, individual, urișem, strule, blebi, nu-mi lebit, sad, ragat, sai. Caugimat, bedma, ragacepsi, da, armate basmia, cesta. Bice biare, nisa da mene, maromle, ma daic, ce este elementarul idan, holguari, ragacai, rogort, cu aia, vasculauri, pretenzie, bit, da, mia, cesta, icam de rom, dres, meu picrob, da, armato sa cartoloși, tau isuplatai, esero, itru, iar o ciuerua, etept, și au sebe, arvici, raudenoba, adamiene, bis, romle, bis, ic, ce izleba, da, estron, da, zustate, am ușualo, Bizda, ai am rogortua. Tabisac mi si huarulis, s-a zis cu elegda, da sabam. Merti, Adamianis, minda, eha, ria, pirda, pireterși, miulot, s-a dat de bizdre, romul s-a dat dalian didicului, le miulot, s-a dat cu engani, s-a dat cu arme de bizdre. S-a și gherț, s-a zis, minda. Imitor progresitis, da manerizrea. Tau și supăl tema de șeguzi legat. Muzicii sa smis ca etabis dros. Ai,
ისენი დამაგრებული აქვს ისე რა მიკროფონები და ისაუბრეთ რა ესე რომ იქით რა გადაჩამოტარებით მე ჩემი მე შევსე კარგი ჩევერია ჩევერია ის ამოდი ჩეჩერთან და დააგალაპარაკო თავდასხმელი გადმოვიყარე ერთი კაცი დაგვემატეთ და ეგარი გავთანაბრდით გავთანაბრდით მე ყველენ ძალები კარგი მაშინ ჩვენ დავსვათ აქედან პირველ შეკითხვას მიდი ახლა ის ესე იგი წახვედით უცხოეთში ხო კი ესე იგი შეიკრიბეთ გადაწყვიტეთ რომ საინტერესო რამეს აკეთებთ გააკეთეთ კონცერტები, გახდით საქართველოსი პოპულარულები. მე საქართველოს ასე ვთქვათ, ლათინური სიტყვა რომ გამოვიყენოთ, მარკეტი არ გეყოთ და გახვედით საზღვრებს გარეთაც. ხო, ეგ იყო ძალიან მაგარი ისტორია არის. მადლობა რომ მკითხეთ და როგორ დაიწყო ეს ყველაფერი და მაგარი ისტორია და კურიოზი წყარს ეგ. ძალიან დიდი დამსახურება არის ეს ყველაფერი ჩვენი პროდიუსერის და ჩვენი უდიდესი მეგობრის, ოთრედი შერაშვილის, რომელიც არის და ჩვენი სული და გული და ოთო არის ჩვენზე დიდი დაახლოებით 9-10 წელი ზოგადად რა 7-დან 10 წამდე არის ხო და მაშინ იყო რო ხდები მაშინ ჩვენ ძალიან დიდი გვეგონა რა თქმა უნდა მაგრამ მაშინ პატარა ბიჭი იყო 31 წლის იყო და ხო და ეს 20-დან მივედით მე და ვაშა ნუ ყველა რო ოთო უკრაინაში წავიდეთ უკრაინაში წავიდეთ არავის არ უსწრებთ უკრაინაში აი საერთოდ არავის არ უსწრებთ და ოთო ისწრებდა ერთ ჩვენ მეგობარს გოგას რომელიც ასერთ არ არის ამ სფეროსთან დაკავშირებული. აი არანაირად არ არის დაკავშირებული. გოგა დახვდა რა. გოგა იურისტი. ხო, გოგა იყო რაღაც ერთ-ერთი კომპანიის წარმომადგენელი ქართული რაღაცა კომპანიის და ჩავედით და ეხა ჩვენ ბავშვები ვართ 21-22 ესე. ზოგი 22, ზოგი 23. ხო, ჩავედით მე ლაშა და ოთო და ვიქირავეთ სახლია რა თქმა უნდა ხრეშატიგზე და დილით გამოვდივართ, გავისეირდებთ იქით, იქიდან გამოვისეირდებთ. დისკები გვაქვს ჩატანილი და ოთო სახეხეს ვალდებულება რომ ხო და რაღაცა რა გააკეთოს და ესე იგი წავიდა ერთ კომპანიასთან მივიდა მეორე კომპანიას. ყველა ვისტუმრებს უარით რა რომ რა გზავრები და რა გიდაცკასო რა ჩამოხე. ზირთა დაიწყო ქართული კომპანიები და ღვინის კომპანიები, რაღაც ლიმონათები, რაღაცები ხო არის, რაღაც რძეთ ვარ, რა გადისარი. ხო და ყველა ჩამოვარა რომ ხელსახოცები, გიგი ხელსახოცები. ქართული ხელსახოცები სხვათა შორის. არა, კულტურის ატაშემდეც მივიდა. მივიდა, ვაშა, კი, კი და ყველა გვეუბნება რომ ზირთადად აფერ გეჭევ და აბრუნდით კაცო და ეხა ყველაზე ხართ აქ რა ხო აქ რა გინათო რა არავინ არ მოგისმენთოს რა რა საერთოდ და ეგ იყო ყველაზე მაგარი რომ ოთო რო ბრუნდებოდა სახლში და მე და ახლა რომ ველოდებოდი ესე და ოთო რაკენი რაკენი და ის გვაწყობდა რომ გასამო კაცო აქ ეხა უსერიოზულეს კონტაქტები ხო და საბოლოოდ ჩვენ მეგობარმა გოგამ ბოლოს უკვე რომ მოვდივართ, წავიდეთ რა რაღაც კარაოკეში. ოთოს მეგობარმა გოგა. ოთოს ხო, კი ბატონო. წავიდეთ კარაოკეში. შენ ვიგო 10 წელი რა ხმა არა მოგიდია. როცა მიკროფონი არ აგა, მაშინ რა ისე ლაპარაკს. მე ნივაში გქონდა ბაშა. შენ მიკროფონი ვერ ლაპარაკო. შენ გქონდა წეგანო რა გვაუბრო, გამოსახერებელი და არ გამოიყენებ. დააცადე. ძალიან მაგარი ისტორია იყო. მე ლაშა ოთო და გოგა წავედით კარაოკეში და მოვიდნენ გოგას მეგობარი გოგოები. აი საერთოდ არ იყო ეს მუსიკალური დაგეგმილი შეხვედრა, ეს გავერთეთ, რო გავატარეთ რაღაც აქეთ იქით და მერე გავიგეთ რამოდენიმე თვის მერე რომ ეს ერთ-ერთი გოგო გვირეკავს, რომ მე ჟურნალისტი ვარო და საქართველოს მინდა რაღაც გაკეთო. ვინ კაცს ჩვენ ვიცი რომ კარაოკეში მღერი კარგად და რაღაც ესე. ხო და აღმოჩნდნენ ეს გოგოები ჟურნალისტები, რომლებიც ჩამოვიდნენ საქართველოში. საქართველოს მაშინ იწყებოდა ეს 2010 წელი, მაშინ იწყება 2010 წელს ასაწესი, მაშინ იწყებოდა ეს ტურისტული ამბები და ჩამოვიდნენ საქართველოში გააკეთეს სიუჟეტი, დავეხმარეთ ჩვენ და მაგით გააკეთეს პირველი კონცერტი. ასე რომ სულ შემთხვევით მოხდა ყველაფერი და პირველი კონცერტი მოყვა მერე მეორე მესამე. მე მინდა აღვნიშნო, შემთხვევით არაფერი არ ხდება და თქვენ იმდენად მაგარი შენი სიტყვებია თუ ვინმე სიგამოიყენა. აა პოელიოს სიტყვები არის. პაოლო ეს ხებოდი. ეს ბიჭი მე მეფრთვის სპეციალურად მაფუჭებს ყველა ეთერში და მე არ გაფუჭდები ზოგადად მგონია რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება. მესამეა ჩემი. აა გამარჯობა. და მგონია რომ ზუსტად ეს იყო ის მომენტი, რამაც ძალიან დიდი გარდატეხა
ხაი და დიდი როლი ითამაშა თქვენს პროფესიულ, ასე ვთქვათ, კარიერაში, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ახლა ის, რაც ხდება. თქვენი ბოლო კლიპი არის წარდგენილი, ესე იგი, წლის საუკეთესო კლიპის ნომინაციაზე ტრევის სკოტთან, როლინგ სტოუნსთან და დაფ პანკთან ერთად. კი და კიდე არის ჩვენი მეგობრები, სხვაც არის. ჯეიმს ბლეიკი და სკრილექსი და სკრილექსი განსაკუთრებით. კლიპი ზოგადად ესე ძალიან რაღაცნაირი ნათქვამია, ფაქტიურად დოკუმენტური ფილმივით არის. 10 წუთიანია და ამიტომ დღეს ჩვენ ეთერში ნაწილ-ნაწილ გავუშვებთ ამ ყველაფერს, მაგრამ იმიტომ რომ მე გამოდის რომ უბრალოდ კლიპს უნდა უყუროთ და ხო, მე უბრალოდ თქვენ უნდა დაგემშვიდობოთ პირდაპირ. როგორი იყო კლიპზე მუშაობა? იქით ამხარეს არა თქვენ გითხავთ ეხლა და კლიპზე მუშაობა ძალიან ხანგრძლივი და საინტერესო იყო და ახლობით 1 წელი ვიღებდით, მაგრამ ორნაწილად აი ძველი კადრებიც არის კლიპში, რაღაც ვითომ ძველ დროში ხდება. ეს გადავიღეთ საქართველოში, მთებში, გურიაში, რაჭაში გადავიღეთ და დიდი დრო დაჭირდა ახედან გამომდინარე რა. და მერე და მერე საერთო ჯამში ლადო კვატანიას დიდი მადლობა მინდა და გინდა გადაუხადოთ, უნიჭიერესი ბიჭი, რომელიც ნუ დაგვეხმარა და რეჟისორია ამ კლიპის და ერთი წლის თავზე სადღაც გამოვიდა და აი პროდუქტი, რა ვიცი, თქვენ უნდა შეაფასოთ უფრო. ჩვენც ძალიან მოგვეწონა პრინციპში. ოპერატორი შევარია, ძალიან საინტერესო და ვინ არის ოპერატორი? ოპერატორის სახელი და გვარი გიგი სამახსოვრო. სახელი ვაიმე არა. ლადოს ვაკაცი არის რა. ჩვენ მეგობრებია. საერთოდ მაგათია. ლადომ შეკრიბა გუნდი და ეს ყველაზე მთავარი რაც არის ამ პროექტში იყო ის რომ თავიდანვე მივხვდით რომ იყო ძალიან ძვირადღირებული პროექტი. კი, ეთყობა ნამდვილად. ამ შესაძლებლობები ჩვენ არ ქონდა. იმიტომ რომ ძალიან ძვირდება ეს ყველაფერი. თან ბევრი გადაღება გქონდა, თან ლადო მოინდომა რომ აუცილებლად ფირზე უნდა გადავიღო და მე ვთხარი კაცო. ეფექტირო დაადომეთქიო, ისო არ არისო და ვერავინ ვერ მივხვდება მე. ნახო მივხვდებიო და ეგეთ ხალხთან ქონდა მუშაობა აღარ. და ამიტომაც არის არაჩვეულებრივი ხარისხის და საერთოდ ოპერაციებში თქვენ კლიპებს რო უყურებთ, მართლა მინდა მთელი გულით თქვა რომ ერთ-ერთი საუკეთესო პროდუქტია. ჩვენ ქვეყანაში კეთდება, მე მგონი, ყველანი მთანხმდებით, მაგრამ ეხა იცი რა დავფიქსირე. თქვენ ყველაფერს მეგობრობაც ყვიტავს, აი ის იმის მეგობარი იყო, ის ის მეგობარი. არაჩვეულებრივი, ანუ ეს ურთიერთობა თვითონ კოლექტივშიც ასეა, ანუ კი, რაღაც ის წერის დროს. კი, კი, რაღაც რო ხდება ხოლმე პირველ რიგში, აი ძირითადად მეგობრებს უშველიებთ ხოლმე. აბა კლიპი ვნახოთ ხოლმე. კლიპი ვნახოთ. ცოტა, ცოტა. Kide tos ipo mere kide tsuts ipo mere kide tsuts ipo mere kide tro ipo tsada gamesuts ipo tsala gamotsuts ipo არის ის ფილმი, ვისაც ნანახი არ აქვს, ძალიან ბევრი დაგიკარგავთ მეგობრებო, ამიტომ როგორც კი ჩვენი ეთერი მოჩება, ეგრევე უყურეთ. კი, აუცილებლად. ეს ფილმივით გამოვიდა. კი, ფილმივით. ანუ დოკუმენტური ფილმი. დაბადი ვეკამათებოდით რეჟისორს ლადოს, რომ ეს სცენები ძალიან ბევრი ოპერში ამოგვეღო და მე ვიფიქრეთ, რომ ძალიან დიდი ბრძოლა ჰქონდა, რომ ჩვენ მუსიკისკენ ვიყავით, ის ფილმისკენ იყო და ბოლოს, ნუ, გამარჯვა, რამაც გამარჯვა და ხარისხის არის რომ დაენანო. ეხლა მეუბნება ხოლმე სულ რო ხდებით ხოლმე, რომ როგორ იყო ის ამოღება რო გიდოდაო. მაგის წინ ხოლმე რეჟისორებს, იცი? იგი ალავერდიდან გადმოდი, ალავერდი ჩვენთან გადმოდი. ალავერდის ლადიდა ძალას. დაიხარე. მაგრამ მე უნდა ვთქვა ერთი რაღაც, სანამ თან აი ამ რაღაც დაჯილდოების და იმების თემებში ვარ, გამოქვეყნდა 2024 წლის გრემის დაჯილდოების ნომინანტთა სია, რომელთა შორის ნომინაციაში საუკეთესო ლათინო ჯაზ ალბომი მოხვდა ბრწყინვალე მუსიკოსის ივან ლინსის ალბომი My Heart Speaks, რომელიც თბილისურ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად ჩაიწერა და რა თქმა უნდა ვულოცავთ ამ აღიარებას თითოეულ ორკესტრთან და მაესტრო ვახტანგ კახიძეს და
უნდა დაველოდოთ გრემის დაჯილდოების საბოლოო შედეგების გამოცხადებას და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მოწინავე რიგებში ვიქნებით. ნინუცა ხაპას ხუპაშვილი. აბარა გამოცხადება საპასუხოდ. ე მე მინდა ეხა დათოსთან დავითთან მინდა გადავიდე შეკითხვით და თან პარალელურად მინდა კოკაკოლაც მივაწოდო რა თქვენამდე ვერ მომხდები. ანაირად გადადის ხოლმე ეს თემატურა. ნახე ეს არის 3000 წელს აი ესეთი გემო ექნება კოკაკოლას რა ხელოვნურმა ინტელექტმა ბატონ დავით შექმნა ეს კოკაკოლა. კი ბატონო. არის ლიმიტირებული გამოშვება და თქვენ გაქვთ იმის შესაძლებლობა რომ ნახოთ 3000 წელს როგორი გემო ექნება კოკაკოლა. ვერ მოვესწრებით 3000 წელს და ეხა დავაგენთ ბატონო. კი ბატონო. და მე მაგ დათოსთან ასეთი შეკითხვა, იმიტომ რომ მე როგორც მახსოვს და არ მღალატოს მე მგონი მახსოვრობა, შენ შემდეგში შეუერთდი ბიჭებს. ხო, რაღაცა პერიოდის შემდეგ. სასცენო მოღვაწეობის პერიოდში კი 2012 წელს. მაგრამ მუსიკალურ მიმართულებაში შენ ყოველთვის ეხმარებ. პირველი დღიდან. ხო არ ვწდები. არა, სრული სიმართლეა. პირველი დღიდან. პირველი დღიდან ფართო საზოგადოებას. პირველი დღიდან ასე. კი ბატონო, ფართო საზოგადოებას დაახლოებით ეხა 4-5 მილიონ ადამიანს რო უთხრათ, ვინც ეხლა ჩვენ გვიყურებს, რომ ბატონი დავითი გახლავთ ხმის, ასე ვთქვათ, ხმის რეჟისორი, არანჟირებების ავტორი, კაცი ხნ და კაცი ფაქიზი სულის პატრონი. და კაცი რომელმაც დაამთავრა კონსერვატორია. კი ბატონო. ჯგუფში, განსაკუთრებით მუსიკალურ ჯგუფში. მაინც 1-2 კონსერვატორია. 2 ფუარა 1 მაინც აუცილებელია. დათო არის ჩვენი მენტორი, რომელიც თავიდან რომ მიქონდა სიმღერები, დათო ისევე ჩემადამ მადლობა ჩემდას რომ დათოს დავაკავშირე და ისე ნინი რო აღყოფილიყო მე მგონი თქვენ არ იქნებოდეთ. ბევრი რამე არ მოხდებოდა. ბევრი რამე არ მოხდებოდა კი. მათ შორის პირველი კონცერტი. სიმღერაში ნინისაც შეიძლება რა მიიღოს მონაწილეობა. არა, მონაწილეობა აქვს ზოლ სიმღერებში კი. იცი რა მინდა დათო დათო დავამთავრებინა დავაგიწყდით. აბა გისმენთ. აა კი, კი, ეგრე. კარგი პასუხია. შუცას პირველი ალბომის ჩაწერით დაიწყო ჩვენი ურთიერთობა. ჩავწერეთ ალბომი ძალიან ლამაზად, სხვა შეიძლება გუშინ გადავავლე რაღაც ერთ ჩანაწერს თვალი და ძალიან ვიცინე. ანუ ჰა? თვალე, ჰა, მანდა დაგირეკა. მანანას უგზავნიდე, ესე იგი ისეთი საინტერესო რაღაცეები გვაქვს შეგინ თაკეთები, როგორც გძველი წარსულის შეცდომებს რო გადახედა, რაღაცა ეგეთი იყო ბავშვული და ეგ გავიზარდეთ, ეგე გავიზარდეთ, ვისწავლეთ დაკვრა, ჩაწერა რაღაცეები. ინვარ ფენელობა გავდო. ისე რა დაუბრუნდით იგივე თემას, რომ თქვენ არავინ არაზუს არ დაგხმარებიათ ამ ამბავში და ყოველთვის თქვენით ცდილობდით, რომ გაგეკულიათ ის გზა, რასაც დღესდღეობით ეხა იმ ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვან გზაზე დგახართ, რასაც წარმატება და პოპულარობა ქვია, იმიტომ რომ ყველა ხელოვანი მაინც იქამდე დავდივართ, რომ ჩვენთვის მთავარი არის, რომ ვიყოთ ასე ვთქვათ, ტრენდულები, მოთხოვნადები და ვქმნიდეთ იმ პროდუქტს, რა პროდუქტშიც ჩვენ დარწმუნებულები ვართ და იმ ადამიანებს მოვაწონოთ ის პროდუქტი. ხო, კარგად ჩამოვაყალიბე. ძალიან, აი, თავარი დაიწყო. ირაკლი შეგეკდება რაღაცა. ყველაფერი მაინც ხო მეგობრობით იწყებაო და ესე მეგობრულად შეძლეს და მიაღწიეს ამ ყველაფერს და როდის მიხვდით იმას, რომ აი სამეგობროში გიტარა, სიმღერა და რეალურად უფრო მეტი შეგეძლოთ და გახვედით იმ დიდასპარეზზე, რომელზეც ხართ დღეს. იცი, კონცერტებმა მიგვახვედრა და ხალხმა მიგვახვედრა და ეს იყო 2008-9 წელი, როცა მოხდა გარდატეხა. როცა ბიჭები მუშაობდნენ ბეჟოს საგერს უამობდი ჟანგბაცაცვი და ჟანგბაცე მუშაობდა. კი, საავტომობილო მუშაობდა და რაც ამოვიდა ის ერთ ხშირად მოსტინია ხოლმე ბეჟოს, იმიტომ რომ ჟანგბადის სამბავში გარდა უჯაკი რა კაცი იყო და რთულია ჟანგბადის კარი. სვანეა და წვდი ჟანგბაც ეხა თამაჩები. ხო და აი 2009 წელს იყო რომ გადავწყვიტეთ რომ ყოფილიყავით მუსიკოსები და მაშინ გაჩნდა ესეთი იდეა რომ საქართველოს არის ფანტასტიკური ქვეყანა რომელიც არის სამცხეობრად პატარა და არის პატარა მარკეტი, ვახოს დავესესხები, არის პატარა მარკეტი და აქედან გამომდინარე, რომ გავიხედეთ და გამოვიხედეთ, მივხვდით, რომ წელიწადში რამდენიმე კონცერტი არისო ის რითაც შეიძლება, რომ თქვათ, იყო კვაკოფილი და არ გვინდოდა, რომ თქვათ, დილიდან საღამომდე სადღაც იმუშაოდა, საღამოს, იმიტომ რომ ეგში შემთხვევაში არ გამოდის ხოლმე ის რაც უნდა გამოდიოდეს, იმიტომ რომ ის ხარის, ის ესთეტიკაცი კარგი. კი, იმიტომ რომ მუსიკას სჭირდება, რომ დაუთმო დიდი დრო და ფაქტორი მთელი ცხოვრება უნდა დაუთმო ძირითადად ასეა. აქედან გამომდინარე დავიწყეთ ფიქრი რა ვქნათ და მე უკვე იყო ეს სხვა ქვეყნის რაღაცა ისტორიები და არის. ძალიან კარგი. იცი რა მაინტერესებს ახლა ამდენი წელია მეგობრობთ, ალბათ თქვენ უკვე ნათესავები ცხერფებით მაინც აი ნათლიები დავარაუდეთ. აბა ვინ როგორ ხართ დაკავშირებული? აი ნათლიონები აქედან არიან. ერთი წამი ხო? მიკროფონის გარეშე ვულაპარაკობ.
Ai nacelmironebi da davicvat. Nacelmironebi arian, Lasha chemi mejoaria, Mishas baush natlia var. Vahos mejoare var. Chem skati khamzavren. Vahos mejoare var. Me magijebs martla realurat mart, ai martla sva. Martmurat sheni fenomeni zogadat ramdeni tsis khan. Ar o să chelem. Bicho, ești rai, ești rai, ne bazi, rachte, ba. Ara, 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 spica, ara, arsak, ești adamian, țarum, da, mă videți, cventan, nișum ne lovara, ke sari, samit, li stu, odhmoz, da, samit, li stu, vahos, hvela stana, ak istoria. Minimum, medjoare, ja, sa. Da, uri, ka. Da, uri, ka. Medjoare, minimum. Bicho, cuvânt, ești li stu, iubile, gakt. Mă interesează, rămâneți scoară, pe neptam, ce-l metiți la Sibile, stand-a ca și rebit, am asta netat, mi-mașii s-a mai mult gândit. Am batut la 800 de ziuri. Am batut la 800 de ziuri. Ciudmeti celui se tinsota, dacă ta sa nișne, arată. Zese și nou roba și au nișne ot magram. Gualici priara, oci celi gargic neboda. Reuz da ati u kate si da ese. Na hot tu ga da uči. Tu ga da uči. Me u fikro bro. Oci celi si jubile, a uci le vla tinkuna ga ket tes grandiozuli koncerti. Sa i danas pirolat pato sa zogadu ebam gagicno tukoj uchoele bma, a se otkvat. Ուծխոմ սմենել է մա, ալբատ կիև իս էրդեր տխոլած է դիտմոյ է դանձ է, ավի իրազտը է գրանդիոզուլ է կոնցերտի, մեր է չամով դիվարդ տա, որի աթաս մոմելի ծելի իկնեմա, տա մեխմար է մաթե որզդա է ուսիխ Մե վիկնեմի օրգանիզատորի մագամբի։ Սաստուրոյպ սարմոգ։ Սաստուրոյպ սարմոգ։ Հվելաս տացոգ է ոտխի գեկնելոս մագանձ է այներոտ։ Սամմալոգ եք մե վիրակովտ։ Սխատաշորիս մատլուվարում կիտեմ։ Եվ շիկոնցերտիտը ավոլ կեքնեմ բիկվակ սալիան դինդի Սակարտուելոշի ամջերատ, եխայց սուլախլախան շամով էդի տուրիդան Սամիկույրա Եվրոպիս տորուկոնդը դա շենտեք տորուկ գեկնեմա գազապխուլզ է, անու ես է ուղակ էթե պխոնը, գազապխուլզ է շեմ ընգոմիս տուրեմինա։ Ախլա զամթարշի գեկնեմա ձալիան բեղուրի կոնսերպի Սակարտուելոշի դախլովիտ զուգդիդի, թելավիս, լագոդեխի, Սագարեջո, խոնի, ախմետա, դա ես խոնի, դետամիս խոնելի է, մագիտ խոնած մագրագայի խարտախը։ Կութայիշի արգվեքնեմա այսետի դիդի կոնցերտի, մագրամ գվեքնեմա չյենի դա օրգանիզավուլի կոնցերտի, այ Հուտմեցի ալբա, Հուտմեցի անվարս։ Իանվարս, Հուտմեցի անվարս, Հուտայիս մեսխշուլիս թեյաչի ուեքնեմա կոնցերտ։ Ապնեն մեր ուղավի դա խոյպիտ, թխութմետ իտակսմատից, լիստա ինդրոս այդ դաբադեպիս դղերպտ է ձան պոպուլարում լիխավ, ինմ է թու գիտարազվվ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  Հավիտան ձան գամի կուրդա, մեր զալիան գամի խարդա, դա ախլա ուբետունի ես իվան։ Ախալգածդեմի գույսպեն են դա կոնցերտ էպ զետ, սխատաշորիս ձիրիցանդար դատիան խոմ է ախալգածդեմի դա, թուվա կոնցերտ էպի արի խոմ էր, թեքսմետ Սուդի ախոմ է չյանդպիս, ինտարով բյուրս մենելուս կարգավորդ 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 չյանդպիս, ինտարով բյուրս մենելու